გამარჯობა, დღეს 17 აგვისტოა და თქვენ უყურებთ ყოველკვირეულ გადაცემას სახელწოდებით საზოგადოება და თვითმმართველობა. UCSide Reapis, ŠPS Agrigeorgiasa და აგრარული უნივერსიტეტის ინიციატივით მიმდინარე წლის 15 აგვისტოს დაიწყო საქართველოს თხილის სექტორის მომავალი ლიდერების სასწავლო პროგრამა, რომელიც მოიცავს თხილის მოვლა-მოყვანის სრულ ციკლს. აგვისტოსა და სექტემბერში აგრარული უნივერსიტეტის სტუდენტები გაივლიან პროგრამის პირველ ნაწილს 4-დან, რომლის ფარგლებში აგრიჯორჯიას საერთაშორისო და ადგილობრივი ექსპერტები ჩაატარებენ თეორიულ და პრაქტიკულ სწავლებას. Студентებს შესაძლებლობა მიეცემათ პრაქტიკაში გაეცნონ ხილის მოვლა-მოყვანის სრულ ციკლს, რომელიც მოიცავს პლანტაციების მართვას, პარაზიტების წინააღმდეგ მიმართულ კომპლექსურ ღონისძიებებს, მოსავლის აღებას, მოსავლის აღების შემდგომ პროცედურებს, როგორიცაა ხილის შრობა. თეორიული და პრაქტიკული სწავლება ჩატარდება აგრიჯორჯიას პლანტაციებში, ახლად შექმნილ სადემონსტრაციო ნაკვეთებზე და ადგილობრივ მეტყილეთა ბაღებში. ამ პროექტის დირექტორის ლუის ფაუროს განცხადებით, აღნიშნული ინიციატივა ხელ შეუწყობს არამხოლოდ ხილის სექტორის სპეციალისტების მომზადებას, არამედ ეს იქნება საქართველოში კვალიფიციური აგრონომების ნაკლებობის დაძლევისკენ მიმართული ხმება. სტუდენტები წელიწადში 4-ჯერ 2-3 კვირის განმავლობაში იცხოვრებენ სამეგრელოს რეგიონში და გაევლიან სწავლებას აგრიჯორჯიას პლანტაციების ტერიტორიაზე. ისინი აქტიურად იქნებიან ჩართული სასწავლო ღონისძიებებში ადგილობრივ და საერთაშორისო ექსპერტებთან ერთად და გახდებიან მზარდი ორგანიზაციის საქართველოს ხილის მწარმოებელთა ასოციაციის აქტიური წევრები. სტუდენტებისთვის მორიგი შეხვედრა გაიმართება 21 აგვისტოს. ტრენინგს ატარებს არგენტინელი მარსელო ტომენტი. მიხარია რომ მოვედიას ტრენინგებზე. იმედი მაქვს ბევრ ამეს გავიგებ, რაც გამომადგა მომავალში, წარმატებისთვის გამომადგება. პირველი დღესაც ის გავიგერო, თავარია ჯგუფური მუშაობა და კომუნიკაცია. პირველ რიგში ჩვენ ამ ტრენინგის ველოდებით აგრონომიული და კონკრეტულად თხილის წარმოებაში გავიღრმავოთ ცოდნა და ხედვა. მნიშვნელოვანი ის არის, რომ ფერეროში ერთ-ერთი მოწინავე კომპანია ამ სფეროში თავისი ნაწარმის უმეტეს ნაწილს შეადგენს თხილისგან აკეთებენ თავის ნაწარმს და ერთ-ერთი ყველაზე დიდი კომპანიაა, რომელიც მსოფლიო ბაზარზე დაახლოებით 35% უჭირავს თავისი პროდუქტის რა და დაახლოებით 45000 ადამიანამდე ყავს დასაქმებული. ამ ყველაფერზე თქვენდა რომ ძალიან დიდი მადლობა გადაუხადოთ პირველ რიგში ქალბატონ თეოს იმისთვის რომ აგვარჩია რამდენიმე სტუდენტი და გამოგზავნა აქ, იმიტომ რომ თუნდაც შეგვესწავლა ეს ყველაფერი, რასაც ფაქ ტრენინგებს გავდივართ და ვსწავლობ. და შემდეგ დიდი მადლობა ყველას, ვინც ზოგადად ამ პროექტში მიიღო მონაწილეობა და ვინც ეს პროექტი აგრიჯორჯია. მადლობა აგრიჯორჯიას, USAID-ს და კიდევ სხვა ყველას. Esto es enseñar un método de trabajo que busca el encontrar soluciones a problemas comunes a partir de compartir ideas y experiencias. ჩვენ ვასწავლეთ სტუდენტებს მეთოდს, რომლის შედეგადაც ისინი ისწავლიან პრობლემების მოგვარებას იმით, რომ ერთმანეთს გაუზიარებენ ცოდნას და გამოცდილებას და თავიანთ იდეებს. Este es un método que en Argentina muchos productores agropecuarios. Ეს არის მეთოდი, რომელსაც არგენტინაში უკვე 50 წელზე მეტია, რაც ფერმერები იყენებენ. და ამის შედეგად მათ ახალი ტექნოლოგიები შეიმუშავეს და გაუმჯობესეს, შეძლეს თავიანთი პროდუქციის გაუმჯობესება. ძირითადად, ანუ ამის საფუძველი ის არის, რომ იდეების გაზიარება ჩვენ ძენს უფრო მეტ ცოდნას. ჩვენ შეგვიძლია ვისწავლოთ როგორც საკუთარი, ასევე სხვისი დადებითი შედეგებიდან და ასევე შეცდომებიდან. ამისთვის აუცილებელია სოლიდარობა, ერთმანეთის მოსმენა და გონების გახსნა იმისათვის, რომ მოვისმინოთ სხვისი სათქმელი და შემდეგ გავითვალისწინოთ. ჩვენ გვჯერა, რომ ეს მეთოდოლოგია დაეხმარება ქართველ თხილის მწარმოებლებს, რათა გაუმჯობესონ და გაზარდონ თავიანთი წარმოება. მადლობა.